მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე, ჩემთან ერთად და ტაროსთან ერთად. Და დღეს მინდა შემოგთავაზოთ პროგრამა თქვენ აი ამ დასტისგან. თქვენს წინაშე კლასიკური ტარო, რაიდერ ვეითის ტარო, ასე თემაზე გაიშლება ტარო. Ბედნიერება, რომელსაც დიდი ხანი ელოდებით. Ბედნიერი მომავლის პროგრამა ტაროსგან. აი ამ ჩვეულებრივი კლასიკური ტაროთი თქვენ მოგაწოდებთ ბედნიერების პროგრამას. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. აი რამდენ მოარეობაში ხართ თქვენ ახლა? უიმედოდ. Გადაწურული გაქვთ ყველანაირი იმედი, რომ არაფერი კარგი არ იქნება, მორჩა, დასრულდა ყველაფერი და ასე შემდეგ. ვნახოთ, რამდენად დასრულდა ყველაფერი, სანამ ცოცხლები ვართ. არაფერიც არ დასრულებულა, ყველაფერი ჩვენს ხელშია. ჩვენზეა დამოკიდებული, ჩვენ ნაბიჯებზეა დამოკიდებული. სადაც გადავდგავთ ნაბიჯს, აი ისეთი დღე იქნება, ისეთი სიტუაცია იქნება. ჩვენ თვითონ უნდა შევიქმნათ ჩვენი ყოველი დამდეგი წუთი, ყოველი დამდეგი წამი, ყოველი ახალი დღე, ყოველი ახალი თვე და ყოველი ახალი წელი. ჩვენზეა დამოკიდებული. როგორ ხედავთ თქვენ? Უფრო სწორად აქ სქემა მაქვს შედგენილი. Схема, схემის მიხედვით გავშლით აროს. Პირველი. თქვენ ეხლა როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ვნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? Მეორე. Წარსულის ფიქრები. Მესამე. Რასაც ისურვებდით ეხლა თქვენ? Მეოთხე. Პერსპექტივა ჩანაფიქრის ასრულებაზე. Მეხუთე. Სამყაროს თანადგომა. Როგორია სამყაროს თანადგომა თქვენთვის? Და მეექვსე. Ტაროს რჩევა. Რას გირჩევთ ტარო? Მე მგონი ჯობია, რომ ოშოძენ ტაროც მოვიშველიოთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე უნდა ვისაუბროთ, მნიშვნელოვანი პროგრამა უნდა მოგაწოდოთ და ამიტომ ჯობია ოშოძენ ტაროსთან ერთად ვითანამშრომლოთ. Მოვალ ეხლავე. აი მოვიტანე ოშოძენ ტარო. აი ჩვენი ოშოძენ ტარო. Სხვადასხვა მინდა გითხრათ, რომ ოშოძენ ტაროს დასტა გამოვიდა უკვე მაღაზიებში, ბიბლუში, პარნაში და შეგიძლიათ შეიძინოთ. ღირს 70 ლარი. ესე იგი, ნუ ოშოძენ ტაროს მერე დავიხმარ საუბრის დროს, მანამდე კი დავიწყოთ. Პირველი, თქვენ ეხლა როგორ ხედავთ? Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? Თქვენ ეხლა ხედავთ, რომ აი როგორც გითხარით, ფიქრობთ, რომ დასრულდა ყველაფერი, მაგრამ ნახეთ, ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი პერიოდი იწყება. Რაღაცა ერთი დამთავრდა და წარსულში წავიდა ეს ყველაფერი. Შეიძლება ძალიან მტკივნეული იყო, მაგრამ ძალიან კარგი, რომ დამთავრდა, ცოცხალი ხართ და უკვე შეიძლება ითქვას, აი ახალი ფურცლიდან უნდა დაიწყოთ თქვენი ხვალინდელი დღე თუნდაც. Მეორე, წარსულის ფიქრები. წარსულის ფიქრები. Რა თქმა უნდა, არც გამკვირვებია, წარსულის ფიქრებში ხართ გახვეული მთლიანად, როგორც მორევში ისე. იმიტომ არ ხდება არაფერი თქვენ ცხოვრებაში ახალი, კარგი, იმიტომ რომ წარსულის ცუდი ფიქრებით ხართ აი ეს გარშემოხვეული. Клиანად ჩაძირული ხართ წარსულის ფიქრებზე. Რაც მოხდა ცუდი, რაღაცა ფიქრობთ ამაზე. მოხდა და გაუშვი. იცით რა არის? Უნდა გახსოვდეთ. Როგორ არა, მე მაგას არ გეუნებით რომ დაივიწყოთ. Უნდა გახსოვდეთ, უნდა მოახდინოთ გადაფასება. Აი როგორც ხორც რომ გავატარებთ ხორცაკეთ მანქანაში და ხო გამოდის ესე გატარებული ხორცი ხო? აი ესე უნდა გაატაროთ თქვენს გონებაში, აი ეს თქვენი წარსული, ეს მოვლენები, ეს განსაცდელები, ეს ყველაფერი და აქედან აიღოთ თქვენ კარგი.
და ცუდი რაც მოხდა, რაც იყო ცუდი, ის გაუშვა წარსულში. განსაცდელი არ არსებობს, განსაცდელი რომელსაც არ კონდეს ცუდი დადებითი თვისება და დადებითი თვისება კი არა და როგორ გითხრათ, აი ჩვენთვის სასარგებლო რაღაცა. ჩვენთვის სასარგებლო რაღაცა მოაქვს ყველა განსაცდელს. Mi ar gulis ma pe gansas telși, mă gătet sa parile de minus dacă ar gasta și șemne. Mert mă pe las kvașoros, ho, meți dat kvenți joaric țeriat. Ceni sa parile de mine, pe ceni tanești dat unda iunente, ce unda vharodet matit scherit. Mă gram, race heba danarcen gansas tels, o vela peri, aris ceni sulieri ca invitare bistvis. Es unda șeiknot, da amaze beuri dardi arhirs. Ეს მე მესამე, რასაც ისურვებდით, ნახოთ. ისურვებდით, აი ამას. ათიანის მონეტებია ეს არგანი, მაგრამ მარტო მონეტებზე არ არის აქ ლაპარაკი. ეს არის ძალიან მრავლის მთქმელი ბედნიერების მომტანი არგანი. აქ იგულისხმება უძრავი ქონება, აქ იგულისხმება შვილის ყოლა, აქ იგულისხმება დაოჯახება, პარტნიორის ყოლა, საყვარელი ქმრის ყოლა. Მოკლედ ყველაფერი მოიაზრება აი ამ არგანში. Da, amavi dros es argani aris ცდუნების არგანი, იმიტომ რომ ბევრი ვერ უძლებს ასეთ ბედნიერებას, გესმით? Თუ ადამიანი მენტალურად არ არის განვითარებული, შეიძლება სიხარბეში გადაეშვა, შეიძლება პატივმოყვარეობაში გადაეშვა, შეიძლება ამპარტავნობა, თავხედობა, აი მოკლედ, ეს არის ერთგვარი გამოცდა ადამიანისთვის, ერთგვარი გამოცდა. Რომელსაც არ აქვს აი ესეთი სიმახსულიერი სიმაღლეები. Გესმით, თუ არის ძალიან ესეთი დაბალ სულიერი განვითარების ადამიანი, მაშინ შეიძლება ეს პირიქით უფრო ჩაიძიროს. Პირიქით უფრო შეიძლება გააფუჭოს აი ამ უცბად მოვარდნილმა ამ ბედნიერებამ. Ეს არის შეიძლება ითქვას სამყაროს მიერ დიდი მადლი, რომელიც გონიერმა ადამიანმა უნდა გამოიყენოს გონივრულად. Ხოლო სულელი ადამიანი ამას სულელურად აი მოფანტავს და ძალიან ისე ცუდად, აი როიტყვენ ცუდად გამოიყენებს, გესმით? Აი შეიძლება უფრო აცდეს გზიდან, მაგრამ გონიერი ადამიანი პირიქით ნაყოფიერად გამოიყენებს ამას. Რაც შეეხება თქვენ, თქვენთან მიმართებაში, ახლა ვინც მისმენთ და აქრო ვთქვირო თქვენ ცხოვრებაში ახალი ეტაპი იწყება მეთქი. Აი თქვენ შემთხვევაში აი ეს არგანი კარგად იმუშავებს. Მთელი დატვირთვით იმუშავებს, აი როგორც კი აი აქ არის გამოსახული. ეს იყო მესამე, რასაც ისურვებდით. ამას ისურვებდით, კი ბატონო. მეოთხე, პერსპექტივა ჩანაფიქრის ასრულების, ანუ აი ამის ასრულების, გესმით? აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა. Ეხლა აი ამ არკანზე ბევრი რამეა დამოკიდებული. ეს არკანი შეიძლება ერთგვარი პროგრამაც იყოს, გესმით? Tu ეს დაადასტურებს პერსპექტივაზე და თუ კარგი ინფორმაცია იქნება, ეს არკანი ერთგვარი პროგრამა შედგება თქვენთვის. Პროგრამა იქნება თქვენთვის. Ეხლა აქ შანს ესეთი სიტუაცია, თქვენ ამ ეტაპზე არ ხართ მზად, რომ მიიღოთ აი ეს დიდი ბედნიერება. Გინდათ გითხრათ რატომ? Ძალიან მარტივი მიზეზის გამო. Თქვენ ჯერ უნდა გამოხვიდეთ აი ამ ძიმე ფიქრებიდან, აი ამ ფიქრებიდან, რომელიც ავადმყოფობამდე გაქვთ დაყვანილი. ავადმყოფობამდე მიყავთ ეს წარსულზე ფიქრები. თქვენ როცა გამოხვალთ აი ამ მდგომარეობიდან, ხო? აი მერე დაიწყებს მუშაობას აი ეს თქვენი სურვილი. აი ეს მადლი მერე გადმოვა თქვენზე. ვნახოთ ახლა მეხუთე. თუ აქვე შევეკითხოთ, მოდით ოშო ძენტაროს შევეკითხოთ. Იცით რასთან დაკავშირებით, ჯერ აი ამასთან დაკავშირებით შევეკითხები, თქვენი ფიქრები წარსულთან დაკავშირებით, ესე ავადმყოფობით რო ფიქრობთ. აბა ვნახოთ, თქვენი ფიქრები წარსულთან დაკავშირებით, რო ვერ გამოდიხართ აი ამ წარსულიდან, ამ თქვენი დარდიდან, რაღაცნაირი დარდიდან, ძალიან ძიმე ტვირთად გაწევთ ეს დარდი თქვენ. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ოშო ძენტარო თქვენთვის ამ მდგომარეობას. Კი ბატონო, ეს თქვენი დარდი ძირითადად არ დაკავშირებული ნახეთ პირად ურთიერთობასთან. Პირად ურთიერთობასთან, რომელიც სავარაუდოდ დამთავრდა, რომელიც სავარაუდოდ ძალიან გტკივა ცული და გული, წყდებათ გული,
ამიტომ იყო დაპირებები, იყო რომ იყვნენ წინასწარ ცხოვრების დაგეგმა და ოჯახება, ბედნიერება და ასე შემდეგ. შეიძლება თქვენ საუბარიც კი ქონდათ შვილებზე, მათ სახელებზე და ასე შემდეგ. Მაგრამ ეს ყველაფერი არ განხორციელდა, ხო? ამიტომ ამისთვის თავი ხომ არ უნდა მოვიკლათ არა, ამიტომ უნდა გაგრძელდეს გზა, ცხოვრების გზა, უნდა გადაადგათ ნაბიჯები. შემდეგი, რასაც ისურვებდით, აი ამასთან დაკავშირებით ოშოძენ ტარო კიდე რას დაგვიმატებ და ვნახოთ. Rasas tven isurvebdit. Ki batono, chans adamiani romelits ari otsnebebshi romelsats enatreba bednieriba kargat qopna tven marto khart tven survilebtan ertat. Magram nakhet daagvirdit am kvertxs. Kvertxi da marto tven. Kvertxi ari ai shepotlili. Es ki imas nishnavs rom tkveni survilebis asrulebis perspektiva aris. Martalia jer pataraze. Magram vnahot aba shemdeg rogor gamochteba es qolaperi perspektiva chanapikris asrulebaze perspektiva chanapikris asrulebaze taro rider weight shi amovida es rom tken ar khart mzat rom dges miigot ai es didi es chanapikri razat tken pikrobt da otsnebobt imitom ar khart mzat rom ar gamodikhart ai am pikrebidan რომელიც არის დაკავშირებული აი ამ მდგომარეობასთან. მიხვდით ხო? Შემდეგ და აი ამასთან დაკავშირებით, ესე იგი პერსპექტივა ჩანაფიქრის ასრულებაზე. პერსპექტივა ჩანაფიქრის ასრულებაზე. Ეს არის ილუზიის მიღმა. თქვენი მყოფებით ილუზიის მიღმა და შეიძლება ითქვას რომ გძინავთ. Ai zil uizare მდგომარეობაში ხართ. Ფიქრებით მიდიხართ წარსულში, ფიქრობთ, აი დაგრუსული ხართ, აი ამ ფიქრებით და ის აქაც გამოჩნდა და აუცილებლად უნდა გაუშვათ ეს თქვენი ცხოვრებიდან. Ეს ნეგატივი, ეს ბალასტი შეიძლება ითქვას. Ეს არის ნეგატიური ბალასტი, რომელიც უნდა გაუშვათ თქვენი გონებიდან. Შემდეგ მეხუთე. მეხუთე არის სამყაროს თანადგომა. Ვნახოთ აბა სამყაროს თანადგომა როგორ ხედავს. სამყაროს თანადგომა არის იმდენად, რომ ნახეთ თქვენ უნდა მოემზადოთ დიდი ბედნიერების შესახვედრად. დიდი ბედნიერების შესახვედრად, რომელიც სპონტანურად მოდის, ძალიან მოულოდნელად, ისე დროს, როცა თქვენ არ მოელით ამას. ამ ბედნიერებას სჭირდება განვითარება, ეს უკვე დანარჩენი თქვენ უნდა გააკეთოთ. Ბედნიერების შანსი პერსპექტივა მოდის და დანარჩენი თქვენ უნდა გამოიყენოთ. აი ეს პერსპექტივა, აი ეს შანსი. აბა ვნახოთ ოშოძენ და არა როგორ ხედავს. მეხუთე სამყაროს თანადგომა ვნახოთ. სამყაროს თანადგომა. ნახეთ ახლა აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. თქვენ გინდათ მატერიალურ დონეზე რაღაც მატერიალურ დონეზე გინდათ რომ აი რაღაც ამოისუნთქოთ. რაც გინდათ ბედნიერება მატერიალო შეიძლება ხორციელ დონეზედაც შეიძლება პირად ურთიერთობაშიც მოიაზრება ეს მოიაზრება ეს არკანი მოიაზრება ყველაფერი იმასთან რაც ასოცირდება მატერიასთან მიწიერ ცხოვრებასთან გესმით მიწიერ სურვილებთან ასე რომ აქ ასოცირდ აი ესეც მოიაზრება აი ეს პირადი ურთიერთობაც ანუ თქვენ გაქვთ შანსი, ეხლა ვისაც გინდათ, აი ეს სურვილი, ვისაც გამოძრავთ ეს მატერიალური და ხორციელი სურვილები, არის პერსპექტივა, რომ ეს ყველაფერი განხორციელდეს. აბა ვნახოთ შემდეგ. კიდევ დავამატებ განხორციელების პერსპექტივაზე. აი აქ უნდა გაწონასწორდეთ, კომპრომისი ნიშნავს, უნდა გაწონასწორდეთ, არ უნდა გადაეშვათ მთლიანად ამ სიხარბეში თუ დიდ სურვილებში არ უნდა გადაეშვათ, გესმით, რაც უფრო გინდათ რაღაცა, საკითხი რომ განხორციელდეს თქვენ ცხოვრებაში, უფრო ვერ მიიღებთ. Უფრო ვერ მიიღებთ, იმიტომ რომ თქვენ ხართ დაძაბული, აი როდის რა იქნება, როდის ის იქნება, როდის ეს იქნება. მოეშვით. Მოეშვით, მიყევით ცხოვრების დინებას, ის არ გიღალატებთ, როცა იქნება საჭირო ყველაფერი მოვა, გესმით? Უბრალოდ თქვენ სამყაროსთან დადეგით, მადლიერების გრძნობით, რომ ყველაფერი რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, ამისთვის მადლიერება უთხარით თქვენ სამყაროს, თუნდაც ამ განსასწელისთვის. თუნდაც ამ განსასწელისთვის. კი ბატონო, ყველაფრისთვის უნდა თქვათ მადლობა, იმიტომ რომ რაც მთავრდება,
რაც მთავრდება ჩვენს ცხოვრებაში, ესე იგი, იქიდან უნდა მივიღოთ ჩვენ რაღაც გაკვეთილი, გესმით, რაღაცა ცოდნა, სულიერად უნდა განვიზარდოთ, მენტალურად უნდა განვიზარდოთ, გავიზარდოთ, რაც ხდება ჩვენ ცხოვრებაში, აი მტკივნეული, ანუ ეს იცით რა არის? ეს არის აი რაც გვინდა და ის რომ არ სრულდება ისე, ეს უკვე გვტკივა. Აი ესე ვთქვათ. Რაც გვინდა რომ მოხდეს და არ ხდება ისე, ეს უკვე ჩვენთვის არის რაღაც განცდები, განსაცდელია ეს. Როცა არ გენდომება, ეს უკვე აღარ არის განსაცდელი, ხო? განსაცდელში აღარ ვარდება ადამიანი. Ამიტომ ეცადეთ რომ არ გინდოდეთ ძალიან რაღაც, რომ მე განსაცდელში არ განსაცდელად არ გადაიქცეს ის, ხო? აი ეს რაღაცა მოვლენა. Მოეშვით, მიყევით დინებას. Და შეიცვალეთ კურსი თქვენი შტურვალი შეცვალეთ, მოატრიალეთ, სხვა კურსით წადით, ხო? ხო შეიძლება, ხო? გზა, რომელზედაც ძალიან ბევრი ბარიერი ჩნდება, ძალიან ბევრი სანერვიულობა ჩნდება, ეს არ არის თქვენი გზა. ეს არის ერთგვარი მინიშნებები თქვენთვის და უნდა მიხვდეთ, რომ ეს კურსი შეცვალოთ. Რაც უნდა ამას, ორი აზრი აქ არ არსებობს, ხო? დაანებით, დაეხსენით იმას თავი. დაეხსენი იმ რაღაცა ჩანაფიქს, რაზედაც ხართ ჩაციკლული. Შეცვალეთ კურსი და წადით სხვა გზიდან. Როცა გაწვალებთ ეს გზა, ხო უნდა მიხვდეთ, რომ რაღაცა ისე ვერ არის საქმე, როგორც საჭიროა. მე-6-ე ტაროს რჩევა. Ტაროს რჩევა ყველაფერი იქნება, ოღონდ არა იმ პერიოდში, როგორც თქვენ გეჩქარებათ. Ეხლა შეიძლება თქვათ, რომ რამდენი ხანი უნდა ველოდო, რამდენი ხანი უნდა ველოდო. Იცით რა არის? Თქვენ გადიხართ სულიერი განვითარების რაღაცა გზას. ეტყობა თქვენ არ ხართ ჯერ მომზადებული აი იმ რაღაცა ცვლილებებისთვის, რაც თქვენთვის უნდა მოხდეს. Სამყარო ყველაზე კარგად იცის, როდის რა არის ჩვენთვის საჭირო. ყველაზე კარგად, ასე რომ დაელოდეთ. ყველაფერი იქნება თავის დროზე. Და აქვე ოშოძენ ტაროსაც ამოვიღებ, ნახოთ აბა. Სამყაროს თანადგომა, აი თქვენ გელოდებათ ჰარმონიზირებული, ძალიან მშვიდი მომავალი, როცა ყველაფერი დაწყნარდება, როცა ყველაფერი დამშვიდდება, თქვენი კმაყოფილება ჩანს აქ. თქვენი კმაყოფილება ჩანს. Უბრალოდ ეხლა ერთი რჩევა ტაროსგან, რომ ეს ამბიციები და ეს დიდი სურვილები დაიოკეთ. დაიოკეთ და თქვენ მიაღწევთ ბედნიერებას. Გინდათ კონკრეტული კაცი და არ მოდის, დაეხსენით, გაუშვით თავის გზაზე. Გინდათ სიმდიდრე და არ გაქვთ, დაეხსენით და ის მოვა თვითონ თავის დროზე. Ამიტომ ასე რომ რასაც რაზედაც ჩაიციკლებით, ხო, აი რაზედაც ჩაიციკლებით, რომ არა ის გინდათ, არა ეს გინდათ, ეს პირიქით უფრო უშლის ხელს თქვენი სურვილების ასრულებას. Სამყაროს ვერ დააძალებთ თქვენ რომ აი ეხლა რო გინდათ, ეხლა გამოგიგზავნოთ რაღაცა, ან ხვალ რო გინდათ, ხვალ გამოგიგზავნოთ რაღაცა. ესე არ არის. შეკვეთებით არ ხდება. Უფრო დააჩქარებთ ამ მოვლენებს, თუ თქვენ მადლიერებას გამოხატავთ სამყაროს მიმართ. თუნდაც არ იყოს ის სიკეთეები ჯერ ასრულებული. აფირმაციები არსებობს ამისთვის. მადლობთ ღმერთს, მადლობა ღმერთო. მადლობა ღმერთო რომ მე მაქვს ყველაფრის საშუალება. Მადლობა ღმერთო, რომ მე მატერიალურად ძლიერი ვარ. ეს დარწმუნებით უნდა თქვათ. თუნდაც არ იყოთ მატერიალურად ძლიერი და თუნდაც ძალიან გიჭირდეთ. აი, თუნდაც ძალიან გიჭირდეთ. Მადლობა ღმერთო, რომ მყავს შესანიშნავი ადამიანი გვერდით. Მადლობა ღმერთო, ამისთვის დიდი მადლობა ღმერთო, რომ შესანიშნავი ადამიანი მყავს გვერდით და ამ დროს სინამდვილეში თქვენგან წავიდა, ხო? დაუშვათ აი ესე. მაგალითისთვის ვამბობ. მადლობა ღმერთს, რომ მე ვარ ბედნიერი. ღმერთი ზრუნავს ჩემზე. ღმერთი და სამყაროეთი და იგივეა. სამყარო ზრუნავს ჩემზე. სამყარო ზრუნავს ჩემზე მატერიალურად, ფინანსურად. სამყარო ზრუნავს ჩემს ჯანმრთელობაზე, ჩემს ფიზიკურ სხეულზე, ჩემს სულიერ სხეულზე. ჩემს სხეულზე ზრუნავს სულიერად და ფიზიკურად, ხო? ჩემს ჯანმრთელობაზე ზრუნავს. ვისაც გული აწუხებს მაგალითად სამყარო ზრუნავს ჩემი გულის ჯანმრთელობაზე, ჩემი გულის ენერგიაზე ზრუნავს სამყარო. ვისაც აქვს მაგალითად სიმსინური დაავადებები, სამყარო ზრუნავს თქვენი სხეულის გაჯანსაღებაზე, გაახალგაზრდავებაზე.
გესმით? Აი, რაღაც აი ესეთი აფირმაციები წარმოთქვით. Და ამდენთაც ღმერთმა სამყარო შექმნა სიტყვით. Ჩვენც ვართ მიკროსამყარო და ღმერთმა შექმნა თავის ხატად და ჩვენ სიტყვასაც აქვს ძალა. Ასეთნაირად თქვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში დანერგეთ აფირმაციები და ნახეთ მე როგორ იქნებით. Მე ვარ წარმატებული, მე ვარ მატერიალურად ძლიერი, მე ვარ საყვარელი ადამიანი, ადამიანებისთვის, მე პატივს მცემენ ადამიანები, მე ოჯახში ვარ დაფასებული, მე ოჯახში პატივს მცემენ. Აი რაღაც, მე ვარ გონიერი, მე ვარ ნიჭიერი, ადვილად ვითვისებ რაღაცა მასალას, ვისაც მაგალითად აქვს რაღაც გაკვეთილი სათვისების უნარი. Მე ადვილად ვითვისებ ყველაფერს, რაღაცა ინფორმაციას ძალიან ადვილად ვითვისებ. მოკლედ, აი ასე. Იყოს მტკიცებით ფორმაში აფირმაციები, მტკიცებით ფორმაში და არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს აი ასე. არ, მე არ მიყვარს, ესე არ შეიძლება. Მე მიყვარს, მე შემიძლია, მეს გამომდის ძალიან კარგად. Მეს უნდა გავაკეთო, ეს არის ჩემი გასაკეთებელი, მეს უნდა გავაკეთო და ეს საქმე კარგად გამომივა. Ხო ხვდებით უკვე პრინციპს, როგორც უნდა ვამუშაოთ ჩვენ აფირმაციები. Მე ამაზე არაერთხელ მისაუბრია თქვენთან და ალბათ არაკეთებთ. Მოკლედ, არაკეთებთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანია უკმაყოფილო თავისი ცხოვრებით და თუ თქვენ აფირმაციებს ჩართავთ თქვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში, მაშინ ასეთი უკმაყოფილოები აღარ იქნებით. Ჩემ საყვარელ ადამიანს ვენატრები, აი თუნდაც აი ესე. Ჩემ საყვარელ ადამიანს ვენატრები, ჩემი საყვარელი ადამიანი ფიქრობს ჩემზე, კონკრეტული პიროვნება ჩემ ცხოვრებაში შემოვა ისევ, დაბრუნდება ისევ, ჩვენ ვიქნებით ერთად და აი ასე და ასე შემდეგ. Ხო, აფირმაციები უამრავი შეიძლება იყოს რაღაცა შექმნათ, იქიდან გამომდინარე თუ რა პრობლემაც გაქვთ. Მოკლედ, ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გარშლა, შემოკარგებო, ძალიან გაგვეგრძელდა ჩვენი საუბარი. Და აქედან ახლა რა პროგრამა შემიძლია მოგაწოდოთ? ოშო ძენ ტაროსგან შემიძლია მოგაწოდოთ ეს, ხოლო კლასიკური რაიდერ ვაიტის ტაროსგან შემიძლია მოგაწოდოთ ეს. Ეს არის ერთგვარი პროგრამა თქვენთვის, რომელიც დაგეხმარებათ, რომ გაყოჩალდეთ ცხოვრებაში, გახდეთ უფრო წარმატებული და თქვენი ჩაფიქრებული პიროვნებისთვის უფრო სასურველი, ხო? Რომ დაგიბრუნდეთ თქვენი პიროვნება. Აგრეთვე აფირმაციები არ დაგავიწყდეთ ყოველდღიურად, დღეში რამდენჯერმე, საქმის კეთების დროს, დაუთოვების დროს, აი ყოველთვის რა, ძილის წინ, ძილის მერე. შეგიძლიათ აგრეთვე კიდევ რა გააკეთოთ, იცით? წყლის დამუხტვა სურვილებით. Წყლის დამუხტვა სურვილებით და ამაზე ჩავწერ შემდეგ ვიდეოს. Ასე რომ დარჩით ჩემს არხზე, ტაროს არხზე. თქვენთვის იშლება ყოველდღიურად ტარო სხვადასხვა თემებზე და ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგიძლიათ დამეკონტაქტოთ, დამიკავშირდეთ შემდეგ ნომერზე: WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. ვიდეოს ქვემოთ არის ეს ყველაფერი ინფორმაცია. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს: 599577343. ვიმეორებ: 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ისე ყოფილიყავით, როგორც თქვენს გულს გაეხარდება, როგორც ფინანსურად, ასევე პირად საკითხებში. მომავალ შეხვედრამდე.